დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ეს არის ახალი ცხრაზე. წულუკიანი კოტე კუბლაშვილს დებატებში იწვევს. იუსტიციის მინისტრს აინტერესებს, რატომ ტოვებენ გახმაურებულ საქმეებში ბრალდებული ყოფილი მაღალჩინოსნები ციხეებს, გირაოს სანაცვლოდ. მაშინ როცა ბრალდების მხარე აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობას ითხოვს. სახელდება იმ მოსამართლეების გარებით, რომლებსაც წულუკიანი პოლიტიზირებული გადაწყვეტილებების მიღებაში ადანაშაულებს. საქალაქო სასამართლო კი თავს იმართლებს და ბოლო თვეების სტატისტიკას აქვეყნებს. სასამართლოს დაკნინება, მის საქმიანობაში ჩარევა და საერთაშორისო ნორმების დარღვევა. ეს არის იმ ბრალდებების ჩამონათვალი, რომლებსაც საპასუხო განცხადებაში იუსტიციის მინისტრს უყენებენ. იუსტიციის მინისტრი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეს დებატებში იწვევს. მე მას კიდევ ერთხელ ვიწვევ დებატში დღევანდელი მართსაჯულების შესახებ და იმ მდგომარეობის შესახებ, რომელშიც მან თავად ხელმძღვანელობის პერიოდში ჩააგდო ქართული მართსაჯულება. წულუკიანისთვის გაუგებარია, რატომ ხდება გახმაურებული საქმეები ოპოზიციურად განწყობილი მოსამართლეების ხელში. იუსტიციის მინისტრი ამბობს, რომ ამ დავალებას მოსამართლეები კუბლაშვილისგან იღებენ. კუბლაშვილის სასამართლო და სულ 4-5 მოსამართლე, რომელთა ხელშიც ხდება გაუგებარი მიზეზების გამო, მხოლოდ მათ ხელში ხდება ეს საქმეები, ისინი სისტემატურად უფარდებენ გირაოს. საქმეებზე საუბრობს იუსტიციის მინისტრი. თბილისის საქალაქო სასამართლომ ორჯერ არ დააკმაყოფილა პროკურატურის მოთხოვნა სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორისთვის უფლებამოსილების შეწყვეტის შესახებ. საქმის არსებითად განხილვისას ბრალდების მხარემ არგუმენტად ამ შემთხვევაშიც თენგიზ გუნავას მიერ მოწმეებზე შესაძლო ზეწოლა დაასახელა. თავად გუნავას სისხლის სამართლებრივ დევნას პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებს. მართლა არ ყოფილა ერთ-ერთ შემთხვევა, რომ მინმე ზეწოლა განმეხორციელებია. კონკრეტულად იუსტიციის მინისტრის მხრიდან, შინაგან საქმეთა მინისტრის მხრიდან არის ზეწოლები, რა თქმა უნდა. წულუკიანმა დღეს თელასის ყოფილი გენერალური დირექტორის გიორგი გვიჩიანის საქმეც გაიხსენა. გვიჩიანს თელასის ფინანსური მენეჯერის ნიკა ლომინაძის მკვლელობის გამო უვადო პატიმრობა აქვს მისჯილი. დღეს რა მასალებიც არის სისხლის სამართლის საქმეში, გვიჩიანის ბრალეულობა არ დასტურდება. პროკურატურამ ნაწილი ამ შედეგისა დაურთო სისხლის სამართლის საქმეს, მაგრამ დამალა დნმ-ის ანალიზის შედეგის ის ნაწილი, რომელიც მეტყველებდა იმაზე, რომ გვიჩიანი დამნაშავე არიყო. დანაშაულობაზე საუბრობს მისი ადვოკატიც. იმისათვის, რომ გადაეფარათ გირგვლიანის კვლელობის გამო ატეხილი აჟიოტაჟი, მათ დააპატიმრეს 7 მეორე დღესვე, 7 მარტს გიორგი გუჩიანი დემონსტრაციულად სატელევიზიო დაპატიმრება მოაწყვეს, რათა გადაეფარათ ეს ყველაფერი. დებატებში გამოწვევას და წულუკიანის ბრალდებებს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე პავლე კუბლაშვილი პასუხობს. შეიძლება მოხდეს ისე, რომ სასამართლომ არ დააკმაყოფილოს პროკურატურის შუამდგომლობები. ეს შეიძლება მოხდეს არაერთხელ, არამედ რამდენჯერმე. და ამას თუ მოყვება ესეთი გავიზიანებული განცხადებების საჯაროდ, ეს თავად სასამართლოზე რამდენად ვერ მოქმედებს. განცხადებას ავრცელებს თბილისის საქალაქო სასამართლო და წულუკიან სასამართლო ხელისუფლებაზე ზეწოლის მცდელობაში ადანაშაულებს. ხალბატონი თეა წულუკიანის სასამართლოს რეფორმირების მისეული გეგმის საპარკოში ცდილობს ზეწოლა მოახდინოს სასამართლო ხელისუფლებაზე. მინისტრი, რომლის ყოველი საჯარო გამოსვლა ერთის მხრივ სამართლიანი სასამართლოსა და დამოუკიდებელი მართსაჯულების მოთხოვნითაა გამსჭვალული, უკმაყოფილოა პროკურატურის რიგი შუამდგომლობების დაკმაყოფილებაზე სასამართლოს მიერ უარის თქმით. სასამართლოს დაკნინება და მის საქმიანობაში ჩარევა არამარტო კანონისა და კონსტიტუციის, არამედ საერთაშორისო სამართლის ნორმების დარღვევას გახლავთ. შედგება თუ არა წულუკიანი კუბლაშვილის სატელევიზიო დებატი, უცნობია.